მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს მინდა ცოტა განსხვავებული ვიდეო გქონდეს, იმიტომ რომ დღეს ვაკეთებ ცოტა სხვანაირ საიტზე და აპლიკაციაზე, ვიდრე ჩვეულებრივად ვშვებით ხოლმე. ანუ ჩვეულებრივად ვაკეთებთ ავტომატურად გამომუშავებად ფულზე და რაღაცა პატარა ტასკების ვაკეთებ, როცა გვიწევს და მაქიდან ფულის გამომუშავებაზე, ეგეთ აპებზე და საიტებზე, მაგრამ დღეს მინდა გაჩვენოთ ვებსაიტი, სახელად Fiverr-ი, რომელიც რომელიდან პროსტორად მე პირადად ბევრად მეტი ფული მაგეთებული ვიდრე იმ აპებიდან, რომლებიც წინა ვიდეოებში გაჩვენეთ. უბრალოდ ისინი ისეთი ადვილი აპები არის გამოსაყენებელი და მაგებით მაგიტო დავიწყე და თან იმიტომ რომ ცოტა გამომწერები შემეგროვებინა და მე უფრო მეტი ხალხის მეჩვენებინა, რომ არსებობს ბევრად უკეთესი საიტები, რომ თქვენი სკილები რაც გაქვთ უკეთეს გამოიყენოთ და ფული იშოვოთ. აი მაგალითად, რო და ანუ პირველ გრაფებს რო შევხედოთ, ანუ რამდენი რაღაც გაკეთება შეიძლება, ხო? გრაფიკები და დიზაინი, სულ ყველაფერი აი ამის გაკეთება შეგიძლიათ, თუ ან თუ იცით შეგიძლიათ, რომ თქვათ რომ მე ამას, აი მაგალითად game art-ი მე დაგიხატავთ ამას და თქვენთან მოვა ხალხი და რაღაც ფულის სანაცვლოდ დახატვა მოგიზავთ ამით და ანუ აქედან ფულს შევუდოთ ან ამას ვაკეთებ. ან digital marketing-ი, ანუ აი ეს ყველაფერი შეგიძლიათ, writing and translation, აქ ერთი გიგი მეც მაქვს. ვიდეოები და ანიმაციები, ანუ ვიდეოების მონტაჟი, აქ ერთი მეც მაქვს, მუსიკა და აუდიო, მე აქ ძირითადად აქ ვარ, იმიტომ რომ ანუ მუსიკოსი ვარ. და ანუ ასე შემდეგ. სანამ მაგ თემაზე ვთქვით, რომ მუსიკოსი ვარ, მინდა რომ გთხოვოთ ერთი რაღაცა. მე ვარ მუსიკოსი ბავშვობიდან, მღეროდი უკრავდი და ანუ ერთი შვიდ ინსტრუმენტზე უკრავ თუ რაღაცა, პლეის მღერი ვარ და რაღაც რაღაცეები. და თუ არ დაგეზარებათ, მე გამოუშვი ალბომი Spotify-ზე არის, კიდე Apple Music-ზე არის, YouTube-ზეც არის და ამ ყველაფერს ლინკებს დავტოვებ აღწერაში. თუ არ დაგეზარებათ, გთხოვოთ რომ გადახვიდეთ და ნახოთ. აი 4 სიმღერა არის სულ, რავი, 2 + 2 4, 6 და რაღაცა, სადღაც 7-8 წუთამდე ეს არის მოსასმენი მასალია სულ. თუ გადახვალთ მოუსმენთ, ძალიან ანუ მადლობელი დაგრჩებით. მოდი გავაგრძელოთ ახლა ჩვენი ვიდეო, ხო? ანუ როდესაც Fiverr-ზე შეხვალთ, რავი, აქ ის არის. ხო, refer and get up to $100. ანუ რეფერალური სისტემაც არის. ჩემ რეფერალურს დავტოვებ აღწერა ჩემ ლინკს, საიდანაც პირდაპირ შეგიძლიათ ტელეფონის ვერსიის გადმოწერა და ანუ აქაც დარეგისტრირების დროს შეგიძლიათ შეხვიდეთ და ეს იმასნათ. ანუ პირდაპირ ამ საიტზე გადაგიყვანთ, ზედნა რო არ დაგჭირდეთ. როდესაც აქ შემოხვალთ, ანუ უკვე ხედავთ, რომ რისი ყიდვაც შეგიძლიათ, ან ვისი ვიღაცის რაღაცები შეგეთა, მაგალითად აი არტ დამჭირდა ერთხელ რაღაცის დახატვა და რომელი რაღაცის უთხარი აქ აღარ მახსოვს. მე მგონი ეს გოგო იყო. ხო, $25 რაღაც დავახატიე, საგაიფო, ადრე, ოღონ ძალიან ადრე, ეხა არა. და ასე შემდეგ, რამ დიდი ხანი მე ეს აკაუნტი მაქვს. მაგრამ გაყიდვა მარტო ეხა დავიწყე, გაყიდვა კი არა და ნუ მიხვდებით რაც. ნუ აქ არის რაც ყიდ, აქ არის ის ყიდვა შეგიძლიათ, მაგრამ აი switch to settings თუ დავაწყებით, ანუ გადავცვალოთ გაყიდვაზე. აი ეს არის ჩემი ის რა ქვია, dashboard-ი, ანუ ძირთადი ისა რაც მაქვს. მე მაქვს ანუ აი გაჩვენეთ ხომ მარტო დაგიხსნით რაც ხდება. dashboard-ი არის ანუ ძირთად სტატები სადაც წერია და რაღაც რაღაცეები. messages ეს არის სადაც შეიძლება რომ ვიღაცები მოგწერონ რომ ამ ადამიანს გაკეთება მინდა, ამას მე დავბრუნდები. orders არის ანუ რაც გაქვთ შეკვეთილი რომ გააკეთე, მაგალითად teach you to play ukulele. უკულელეს დაკვრას გასწავლეთ. უკულელე თუ არის, რაც არის, არის ინსტრუმენტი, ჰავაური გიტარა არის, მე მგონი სხვანაირად ეგრე ეძახი. ხო, და ანუ სამ გაკვეთილს ჩაუტარებ და $25 მაძლევი. ხო, ეს არის orders. მე gigs. Gigs არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ნაწილი, საიდანაც ანუ თქვენ შეგიძლიათ ახალი იმის გაკეთება, მაგალითად აი ბოლოს გავაკეთე ეს be your best video editor. ანუ თქვენი საუკეთესო ვიდეო ედიტორი ვიქნე, მაგრამ ამაში შეიძლება ის არ მქონია, რა ქვია. შეკვეთა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი ნაშება. აკეთებს იგივე gigs, რომ მე თქვენი ედიტორი ვიქნები და რაღაც რაღაცები, ხო? მაგრამ აი უმარტივესი არის გაკეთება, აი create gig აქ დააწევით და აი აქ ჩაწერთ, რომ მაგალითად I will და რაღაც, ანუ ეს I will არის შეიძლება წინოწერი აქ. I will მაგალითად ისევ ედიტორს გავაკეთე. be artist. artist კი არა და ხატვარი ვიქნები. I will draw anything. ხო, ანუ ნებისმიერ ამას დავხატავ.
და მე აქ შეასვლეთ რომ კატეგორიაში გვინდა მაგალითად რავი რომელი გამოესე graphics and design ალბათ მაგალითად game art თამაშების დახატვა მინდა ან 3D art ან 2D ან რავი რაღაცა კიდე რა შეიძლება ну NFT art ვინი წაიღეს ამ NFT-ებით აღარ შემილია უკვე ყველა მაგას მეუბნება რომ NFT იყიდეო Photoshop editing-ი, ანუ Photoshop-ით თუ იცით კარგად, ეს თქვენთვის კაი იქნება, იმიტომ რომ საქართველოსში უკვე შემოვიდა ტენდენცია, რომ ბევრმა იცის Photoshop-ი და რაღაც რაღაცეები. ხოლო კარჩი ეს თუ ვარიანტია რა, აქ დარეგისტრირდები კი არა და აქ ჩაწერთ ანუ ზუსტად რა შეგიძლიათ, ანუ search tag მაგალითად artist art draw ან დახატვა და ასე შემდეგ რა. და მე ანუ ეხა აქ მართლა გიქს არ დავარეგისტრებ, უბრალოდ გაჩერე მთ ანუ მე რა მაქვს, მაგალითად აი უკულელე ხო, უკულელეს სწავლებაზე. აი აქ შეგიძლიათ მე edit-ს დააწვეთ და ნებისმიერ ამას შეცვალოთ, რაც არ მოგწონთ, ხო? აი მაგალითად მე აქ ვიწერე I teach you to play ukulele, უკულელეს დაკვრას გასწავლით. მე იქნება რომ აი მუსიკა და music და audio, ანუ აქ მეებში online music lessons ან online გაკვეთლები, select, ну ეს არ არის საჭირო, არ ვიცი რა არის. და ეს უკულელე teacher lessons უკვე beginner. ანუ თაგები რო რითი შეიძლება მომძებნონ, რო ჩაწერენ სამძებროში, რითი შეიძლება მომძებნონ. მე pricing აქ არის რომ ანუ მაგალითად ერთი გაკვეთილი 45-დან 60-მდე გააჩნი, ანუ დავამატებ ხოლმე 15-20 თუ საჭირო ხდება. ერთი გაკვეთილი ჩემთან ღირს $5, price $5. просто არაფერს, ანუ აი 45 წუთიანი და არაფერს არ უმატებ. მე სამი გაკვეთილი არის 25 წუთიანი და ხუთი გაკვეთილი 90 წუთიანი, ანუ სათნახევრიანი არის 70 ესე რა ქვია, დოლარი, რომელზეც ანუ სავარჯიშებსაც ვაძლევ და დამატებით მატერიალს და კიდე რაღაც ტიპებს ვეუნები ხოლმე და ეგზალდება 14 დღე. ხო, ანუ 14 დღეს და მეტი ხანი გზალდება ხოლმე, მაგრამ მაგაზე ვრიგდებით მე. ანუ ეს გამომწერების ის არის, რომელიც არ მაქვს მომნიშნული, იმიტომ რომ ეზარება, იმიტომ რომ ყოველ თვე რაღაცა უნდა მატერიალი გაუკეთო რაღაცას და უნდა მიეწოდო, რომელიც არ მეზარება. ეს description-ი ხა რა არის, აღწერა, this gig is for beginners, for people who know some stuff but want to be better at playing ukulele. და ასე ანუ აქ მიწერია აღწერა, რას ვასწავლი ამ გიგით ხალხს, იმას რომ ანუ დამწყებებისთვის არის, აი მითითებული და კიდე ის რომ ცოტა თუ რაღაცები მაინც იცი, უკეთესად შეგასწავლი ან სიმღერას გასწავლი უკულელესთან ერთად. მე requirements ანუ აქ მიწერია რომ უკულელე უნდა ქონდეს, დღეში რაღაც დრო უნდა იმეცაინო და ასე შემდეგ. ანუ სხვა შემთხვევაში სხვა რაღაცეები იქნება, მაგალითად არტისტ ან დასახატად რაღაცა იდეა უნდა მოგცენ და ეგეთი რაღაცები უნდა ჩაწერო ამ requirement-ში. აქ მე ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი ჩემთვის, ყოველ შემთხვევაში მე ესე ფიქრობ პირადად, რომ ანუ უნდა ატვირთოთ თქვენი ვიდეო, სადაც უკრავ, მე უკრავ მაგალითად ჯოჯის World Star Money არის ეგეთი სიმღერა, თუ ისე არ ვიცი, და მაგის cover-ი გავკეთე ადრე და მეთქი ბარემ ახაც დავდებ მეთქი პატარა ნაწილი გამოვჭერი იქიდან, რამდენი წუთიანია არც მახსოვს, წუთიანი კი არა და წამები შეგილია მარტო. აა ხო, სხვა სიმღერაც ქონდა ადრე გაკეთებული cover-ად და ის იმის ნაწილი და ამის ნაწილი ჩავსვი ერთ ვიდეოში და ეგ გავდები. ხო და მას უკრავ, კაროჩე და თამღერი ვარ და აქ რაღაცა ფრისტაილი მაქვს, თვითონ აუდიო სკინდა, ანუ ეს MP4 ვერსია არის, ანუ ვიდეო უნდა ქონდეს აქ. აქ აუდიო უნდა ჩასვა მარტო, აქაც რაღაც არ მაქვს. ხო, აქ რაღაც ფრისტაილი დაუკარი, მაგრამ ფრისტაილინგ სამთინგ აქ ვიწერია. და აქ იმიჯი რო, ანუ როგორ გამოჩდები შენ იმაზე, რა ქვია. რა ქვია იმას? აი, მოდი ვნახოთ, აი აქ Switch to Banks დავაწვეთ. უკულელე teacher. ვნახოთ აქ. თუ ამომაგდებს, აი პირველს მაგდებს მე, ხო? ანუ ეს არის, აი. ეს მე ვარ, უძლიერესი ადამიანი. აი, გადავიდეთ ახლა ხო? ანუ ხო ეს იყო gigs. მე მგონი მივხვდით რაც არის, აქედან ახალი gigs გაკეთება შეგიძლიათ, მე 4 მაქვს და აქედან გიტარაზე და უკულელეზე მაქვს ძირითადად ნაშოვნი. აქ translation-ში ერთი მქონდა მარტო და ტიპეური არაფერი იქიდან. analytics, analytics-ები არის რამდენი ადამიანი ანუ დაგაჭერთ რო რაღაცა როგორ იყო და რამდენად კმაყოფილები არიან თქვენ, მაგალითად 1-3 სტარი მაქვს, იმიტომ რომ რაღაცას ვერ მოურიგდით და ვერ მომიშალა 1-4 სტარი, იმიტომ რომ რატომ მომეცეთ 4 სტარი მუთხარი და არ ვიცოდიო თუ ისა, რა ქვია, ეს მნიშვნელოვანი იყო თორე არ ვისამდიო მე
მე კიდე ჩამიტარა იმ მასთან გაკვეთილები, ჩემიტარა კი არა, მე ჩაუტარე და მერე იყო დანარჩენი 11-დან 5 სტარი მაქვს, ხო? ანუ საკმაოდ კარგი შედეგი არის აქ, მინდა თქვა. ხო, აქ კიდე არის როგორი რაღაცა, უყურეთ, აი აქ როა დიხარ $400-ზე გამომშვებული საიტზე, ისა გაქვს უკვე რა ქვია, რაღაც ლეველები არის რა, ან დონეები არის. ხო, ну კიდე რა არის. ხო, აი ამ რამდენიც გაქვს გამომშვებული, რამდენი ორდერი მაქვს შესრულებული, average selling ეს რამდენი უნდა ღირდეს, რამდენი ახლა complete 1 მაქვს ახლა და $8 მაქვს გამომშვებული. ხო, აი გადავიდეთ earning-ებში. pending clearance რო წერი აქ, ეს არის მნიშვნელოვანი, ანუ რა არის ხა ეს. ხო, ჩაუტარე ვიღაც გაკვეთილი, გამომირიცხეს $10, ოღონ იქიდან 20% მიაქვს, ანუ ნებისმიერი ფულიდან საიტს მიაქვს 20%. ანუ ეს ამ $10-დან 20% არის $2, ხო? ამიტომ $8 მერიცხება მე. ანუ საკმაოდ კარგი ის არის, ანუ ფი არის, ძალიან ბევრი არ არის. იმიტომ რომ ანუ ესეთ უფასო იმას გიკეთებენ, რა ქვია, გაპიარებას, ხო, შეხედეთ, პირველი მე ამომაგდო წერა რომ დავსერჩეთ უკულელე ტიჩერი. ხო, ანუ pending clearance ეს არის, რომ ანუ რაღაცა აი მაგალითად ფული გადაიხადა, ხო, ვიღაცამ. ამ ფულს ცოტა ხანი გააჩერებს ვებსაიტი, რომ შენ არ წაიღო უცვა და არ თქვა რომ აი ჩემ მე ჩემს მას არაფერ მოუწია და რაღაცა ესეთი რა. ამიტომ რაღაც რამდენი ხნის შეოსული აღარ მახსოვს. რა აი 20, ანუ ზეგ შემეძლება რომ ეს $8 გავიტანო, ნუ მე PayPal-ზე გამაგხო, მე ხა არ მოჩანს აქ, იმიტომ რომ available to withdraw არ არის ჩემთან, ანუ ფულის გატანის შესაძლებლობა ჯერ არ მაქვს. Pending clearance-ში არის ეს $8. ხო, კიდე რა არის? კიდე earnings, ნუ community-ში არ შევდივარ ხოლმე ძირთა და more. აი ეს არის კაი რაღაცა. Buyer's request-ი ნიშნავს, რომ ხალხი წერს, რაც სჭირდებათ. და რამდენი თანხა არის სავარაუდოდ, ანუ შესაძლებელია გადაგიხადონ და იმის მიხედვით შენ თუ მოგწონს რაღაცა დაეკონტაქტები და ეგ არის. აი მაგალითად, I'm looking for music teacher for my son who is 10 years old. ანუ 10 წლის ბავშვისთვის მინდა მასწავლებელიო. ვოკალი ჭირდება, მაგრამ ინსტრუმენტების და პიანოს და გიტარის დაკვრას თუ გეცვენებთ, კარგი იქნებოდა. If you can provide those services, it would be great. I look for 2 classes a week. So 8 to 10 classes. ხო, ანუ რამდენიც უნდა ეგ უწერი, რამდენი გაკვეთილიც უნდა რომ ჩაუტარო. In Germany, so German ეხლა ფიქრობ, რომ მეთქი ხوار გაუგზავნო მეთქი, მაგრამ გერმანიაში ცხოვრობ, გერმანული არ ვიცი, მე ინგლისური ვიცი და რუსული. და ნუ აქ და ანუ ასე შემდეგ რა, ხო, ხვდებით უკვე რა ხდება აქ. დებს ხალხი რა ჭირდებათ და შენ თუ გინდა ანუ send offers გაუგზავნი და ასე შემდეგ, რომ მაგალ უკულეს მასწავლებელი ვარ და აქ მიუთითებ რამდენსაც გადაახდევინებ და ასე შემდეგ რა, გაკვეთლების რაოდენობა და ასე შემდეგ. ხო, და მე იმას გაუგზავნო, მაგრამ მე ხამს არ გაუგზავნო, იმიტომ რომ ნუ ამჭირდება, მე საქმე მაქვს უკვე. აი მესიჯებში წერა დაუბრუნდებით მეთქი, აქ მოგივეთ ზირთად თუ მე ამას მოგწერთ, აი გადახოთ ინბოქსში. აი მაგალითად ამ ორმა ადამიანმა მომწერა გუშინ, ამან მომწერა რომ გიტარაზე მინდაო რაღაცა ცოტა უფრო უკეთესად სწავლაო რაღაც ისო და finger style-ი უნდა და რაც ძალიან რთულე ტვინის ბურღვა არის გარჩა და მაგარი მეზარებოდა და კარგად არც ვიცი სიმართლე რომ გითხრათ, 1-2-ის მაგარი ვიცი მარტო finger style-ით და ისიც ანუ ძალიან საწოლებელია, მოკლედ რომ გითხრათ და მეთქი არ ვიცი თქო და თან თეორია უნდა და თეორია გიტარის არ ვიცი კარგად, იმიტომ რომ პიანოს შვიწლედი მოგამთავრებული და ვერ ვიზამ ამას. და ანუ ეს ვიღაცაა რომ უკულელეზე მინდა ორი სიმღერის სწავლო, ერთი არის რაღაცა ეს Riptide by Vince Joy და წეღან ანუ გადავხედე და არის ძალიან რთული და საკრავია. მეთქი კი ბატონო, ეს გუშინ იყო, ეს conversation-ი გუშინ მომწერა. და ანუ რადგან ანუ კიდე ერთი კაი რაღაცაა კამსაის, რადგან ანუ მე უბრალოდ მიწერია იმაში ჩემ გიგში რომ $1-5 გაკვეთილს შეგიტანებ 55 წუთიანს ისე რომ დამწეებისთვის იყოს და რაღაცა თქო, ამან მითხრა რომ სიმღერების სწავლა მინდა, მეთქი კარგი, ნუ მაშინ იმას გაგკეთებ თქო რა ქვია, ანუ სპეციალურ შეთავაზებას თქო და კი ბატონო, და ეს რაღაცაზე შევრიგით 7 დღეში უნდა ჩაუტარო ორი გაკვეთილი, ერთი ამშაბათს და ანუ ერთი რომელი არის ხა 4:51 PM-ი არის, ანუ 6-ზე მოჩავდა, ანუ 1 საათში თითქმის მოჩავდა ერთი გაკვეთილი და ერთ კვირაში კიდე მეორე. და 60 წუთიანები და $20 გადამიხდის. $20-დან საიტს აიღებს 20%-ს. ეს არის $4 მე მგონი, კი. და $16 დამრჩება მე. ამას პლუს
ამას პლუს კიდე ერთი ის მყავს, რა ქვია, ორდერში შევიდეთ. ეს ორდერი უკვე იმას რა ქვია, ეს ორდერი უკვე დამიკვეთა ერთმა ადამიანმა, რომელსაც შვილი ყავს პატარა, 10 წლის 9 წლის გოგო, და ჩაუტარი იმას ერთი გაკვეთილი, ძალიან მოეწონა და დაჟე ტიფიც მომწეს. ანუ ტიფი რა არის, აი რესტორანში მიდიხარ, ჩაის როტოვებ რა, ანუ თუ იცით რაც არის, აი ეგეთი ვარიანტი არის, და იმ ტიპთანაც 20% მიაქვს საიტს, ან ყველაფერთან, ყველანაირი ფულიდან გადმოვარდი ხდანხიდან 20% მიაქვს, ანუ $10-ის მაგივრად $8 ავიღებ მე, და აი ამ $25-იანიდან შემიკვეთა ეს ერთ წელი, და აქედან საიტს აიღებს $5 და მე ავიღებ $20. და ანუ ჯამში გეტყვით ხა, ერთ კვირაში რამდენი გამომუშავე? $8 პლუს 20, 28, და მაგას მივიმოთ კიდე იმ $20-იანი, და რამდენსაც დღეს შემიკვეთავს ის $16, ხო? გამოდის 34 და $44 გამოდის ამთვის ბოლოს, რამდენის გატანა შეიძლება, და ჯერ თუ არ მოჩენა 18 რიცხვი არის ჯერ. რაც საკმაოდ კარგია ჩემი აზრით. ესე, ანუ $48 რო იმ აპებით გამოიმუშაო, რეებით მე გაჩვენეთ წინა ვიდეოში, საკმაოდ დიდი ხანი არის საჭირო. ნუ სულს არის აქ მეგობრებო, თურმე ვერ გაიგეთ და მიკავშირდით YouTube-ის კომენტარებში, სულს ან ხალხს ან პასუხს, თურმე აინტერესებთ და რაღაც გამორჩათ ან რაღაცა, რეფერალური ლინკი იქნება აღწერაში, და ჩემი Spotify და YouTube-ის აკაუნტის ლინკები, სადაც სიმღერები მაქვს ვირთული, თუ აინტერესებთ ეგენიც იქნება აღწერაში. ძალიან გთხოვთ რომ გადახვიდეთ და ნახოთ, მოусმინოთ, იქნება მოგეწონოთ. ინგლისურად არის სიმღერები, ქართულად არის, და თუ ასევე მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, გაუზიარეთ მეგობრებს, რომ თუ გინდა რომ სხვებმაც გააკეთონ ესეთი რაღაცები და ეშოვონ ფული. ეხლა ტელეფონის ვერსიაზე გაჩვენებთ უცბად როგორი არის და რა ხდება, და მე დაგემშვიდობებით. აი მეგობრებო, ესე გამოიყურება ტელეფონზე, აი Fiverr როაწერია, ეს არის Google Play-დან გადმოიწერს, ძალიან ჩვეულებრივად. აი ნახოთ ეხლა უცბად. Google Play, ხო? Fiverr. აი Fiverr. ფლანგს ვებსაიტი, აი მე გადმოწერილი მაქვს 4 ჩემი ფასები ადრე რატომღაც. და აი გადავალ და აი ესე გამოიყურება რა. აქ აჩვენებთ სტატებს, ანუ რამდენმა ადამიანმა დაგაჭირათ, მაგალითად მე 7 მინუსში ვარ, ანუ თავიდან ბევრმა ადამიანმა დამაჭირა, ეს იგი ახალი შექმნილი მაქვს და ეთყომერი დაიწია, conversations 0.0% ზემო თავიდა, pending clearance ანუ აქ აჩვენებს რამდენიც გატანაში შეგეძლება ცოტა ხნში, ანუ 20-ში უკვე შემეძლება $8 გავიტანო, გაჩვენებს რომ ერთი new order-ი მაქვს, ანუ ეს $25-იანი იმ კაცმა რო შემიკვეთა თავის შვილისთვის. აი ეს ადამიანი წეღამ წერდა, ხო ეხლა ღამე არის ამასთან და არ დაურეკავ, არ დაურეკავ და არაფერი. ხო, აი ეს არის ჩემი გიგი, სადაც ეს ორდერები არის, ანუ ეს შემიკვეთეს. ეს 18 შესრულებული მაქვს, აი სუ გიტარის სენიერ შესრულებული, როგორც ხედავთ. აქ არის notification-ები, ანუ ვინ თუ იმ რამეს მოგწერთ, ან რამის სიახლე არის ვებსაიტზე, აქ მოგივათ ეგენი და გარჩე notification-ები ჩართეთ ტელეფონზე უეჭველი, იმიტომ რომ დაგჭირდებათ ვიღაცამ რომ მოგწეროს რაღაცა და რამე, ანუ ეგრევე მოგივა შეტყობინება ტელეფონზე და კარგი იქნება. და ეს არის, ნუ თქვენი პროფაილი, აი ჩმოჯოლავა წერია მე, იმიტომ რომ მიგრემია ჩემი სუ ეგრემე ძახონ სკოლაში და რაღაცა. და კაც მარტივი ეს არის რა, რაც კომპიუტერში იყო იგივე ვარიანტი არის. აქ აი ფაილს რეკვესტები, აქაც შეგიძლიათ ნახოთ, აი ესე რაღაცა. custom offers ეს არის, აი რა წაგიხერთ, credit offer, ხო? აი იმ ადამიანს რო უთხარ, რომ $10-ად, 20 დოლარად ორ სიმღერას გასწავლი, მე გეგი თუ არა, მაგრამ ხო უბრალოდ $5-იანი ის, ამაკრო ელემენტარულ აკვეთებს აკორდების ვიჩა გიტარებს და რაღაც, ხო? ხო, აი აქ შეგვიძლია total price აი $20 იმას რო შევქმენი, delivery time 7 დღე თუ 10 დღე რაღაც ეგეთ, არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ მნიშვნელობა აქვს და როდესაც და მე ამას გავგზავნე რომ გააკეთებ, ან ადგილზევე შეგილია, აი აქ გადახვა აი ამ ადამიანთან, და credit offer-ს დავწერე და აქედან იგივე რაღაც გააკეთებ შეგილია. და რავი, სულ ეს არის მეგობრებო,
ჩემ რეფერალ აი 4,8% მაქვს აქ. აი სულ ეს არის მეგობრებო, რა საკმაოდ კარგი ვარიანტი არის ფულის შოვნის, თუ თქვენს გადაწყვეტავთ ამის გაკეთებას, თუ ვიდეო მოგეწონათ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. და რა, შემდეგ ვიდეოში შევხვდებით, თუ არ გეზარებათ და თუ გინდათ ჩემი სიმღერის მოსმენა, აუცილებლად გადადით და მოусმინეთ. რავი, დიდროს არ წაიღებს, ჯამში არის რაღაც 8 წუთი თუ რაღაც გამოვიდა მარტო, 4 სიმღერა არის. თანადვილია, მაგებსაც დავტოვებ ახლა წერაში, მაგებს ლინკებს და სულ ეს არ მეგობრებო. შემდეგ შეხვედრამდე.